თუ თქვენ ხართ ინვესტორი, რომელიც აპირებთ ღვინის საწარმოს მოწყობას, ან უკვე გააქვთ ღვინის წარმოება, თქვენ გჭირდებათ ტექნოლოგიური აღრეცვა, რათა თითოეულ ღვინოზე გქონდეთ ინდივიდუალური ღვინის პასპორტი და მიკვლევადი იყოს ყველა ის ტექნოლოგიური ოპერაცია, რაც ჭირდება კონკრეტული ღვინოების შექმნას. გარდა ამისა, თქვენ გჭირდებათ ასევე ამ ღვინოზე რა ტექნოლოგიური ინგრედიენტები იხარჯება და ამ დანახარჯების აღრიცხვას უზრუნველყოფს სწორედ ის პროგრამა, რაზეც წეღან ლადო ლაპარაკობდა, ეს არის Wine Software-ი და ეს წარმოების ციკლში ამცირებს დანახარჯებს, ზრდის პასუხისმგებლობას თანამშრომლების და გუნდის, ვინც ამ პრეპარატებს იყენებს და ხარჯ-ეფექტიანობის ანალიზი უფრო სრულყოფილი და ზუსტია ფინანსური დეპარტამენტებისთვის და ფაქტიურად ფინანსური დანაკარგები და ხარჯები შემცირებული გაქვს და გაქვს ასე ვთქვათ, შენს iPhone-ში თუ როგორ შეგიძლია წარმოიდგინო შენი ღვინის უკან რა დგას, რა პროცესი გაიარა კონკრეტულმა ღვინომ.